დამტკიცებულია, რომ წყალში გაობიექტების მოძრაობისას წყლის წინააღმდეგობის ძალა ობიექტის სიჩქარის პროპორციულია. თუ კი საქმე გვაქვს არც თუ ისე დიდ სიჩქარეებთან. ამისათვის განვიხილოთ შემდეგი სლაიდი, სადაც ეს ყველაფერი ფორმულის სახით არის მოცემული. აი, ვიმეორებ, რაც ახლა ჩვენ აღნიშნეთ, თუ ვიმეორებ, რომ თუ არც თუ ისე დიდ სიჩქარეებთან გვაქვს საქმე, ახლა დიდი ბოდიში ამ ვულგარულ შედარებასთან, ახლა არც თუ ისე დიდი, არც თუ ისე პატარა, ეს უხეშად ჟღერს ყურისთვის, მაგრამ მკვეთრი ზღვარი აქ არ არსებობს. წარმოდგენა რომ ვიქონიოთ, თუ საყოფაცხოვრებო სიჩქარეებთან გვაქვს საქმე, ვიცით ახლა რომ საყოფაცხოვრებო დანადგარებს, ეს მოძრავ დანადგარებს, როგორიც არის მაგალითად ავტომობილი, თუნდაც ყველაზე სწრაფი და სხვა მატარებელი და ცივილიზაციის სხვა მიღწევები, მათ არ შეუძლიათ განავითარონ სიჩქარე 400 კმ/სთ-ზე მეტი. Ну, в любом случае, ჯერჯერობით. ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ ფორმულა, რომელიც წინაღობის ძალას გვათვლევინებს სიჩქარის პროპორციულად. სიჩქარის პროპორციულად. ხოლო იმ შემთხვევისთვის, როდესაც სიჩქარე ძალიან იზრდება, ანუ სადაც აეროკოსმოსური დონის სიჩქარეებთან გვაქვს საქმე, მაგალითად წინა სლაიდზე შენიშნავდით, იყო ეს შეიძლება განვიხილოთ ეს როგორც უპირველეს ყოვლისა რაკეტის მოძრაობა, ну შეიძლება ეს გარკვეული მიახლოებით თვითფრინავსაც მიუდგეს დიდი სიჩქარეების შემთხვევაში. ამ დროს წინაღობის ძალა უკვე სიჩქარის კვადრატის პროპორციულია. ეს ნიშნავს იმას, რომ პირველ შემთხვევაში, სიჩქარესთან პროპორციულობის შემთხვევაში, თუ სიჩქარის გავზრდით ორჯერ, წინააღმდეგობის ძალა იზრდებოდა აგრეთვე ორჯერ, მაგრამ უკვე აეროკოსმოსური სიჩქარეების დროს სიჩქარის გაორმაგებისას წინააღმდეგობის ძალა უკვე 4ჯერ იზრდება. ეს მაგალითისთვის. და შესაბამისი ზომების მიუღებლობის შემთხვევაში ძრავა ადვილად გამოვიდოდა მწყობრიდან და სიმძლავრის დიდი ნაწილი დაიკარგება, შეიძლება საერთოდ გადაიწვას და მწყობრიდან გამოვიდეს მოძრავი დანადგარი. ამ შემთხვევაში მიდგომა ზომების მიღების თვალსაზრისით, გინდა საჰაერო ტრანსპორტზე, გინდა ჩქაროსნულ მაგლევის ტიპის თანამედროვე მატარებლებზე ჰაერის წინაღობის დაძლევა, ინჟინერების უდიდეს თეორიულ და პრაქტიკულ რესურსს მოითხოვს, მიდგომა პრაქტიკულად ერთნაირია და ეს დაკავშირებული არის გარსედინი ფორმის მიღებასთან. დაუბრუნდეთ კიდევ წინა სლაიდს, დავინახოთ რომ მოძრავ ყველა ობიექტს, გინდა ეს კატერი იყოს, გინდა თვითფრინავი, განსაკუთრებით რაკეტა, ეს შატლის ეს ლამაზი სურათი, ეს მაგლევის ტიპის, ანუ მაგნიტური ლევიტაციის მოვლენაზე დამყარებული თანამედროვე მატარებლების, აგრეთვე წყალქვეშა ნავის ეს მოცემული მაგალითი მეტყველებს, რომ მოძრავ სხეულებს უნდა მივცეთ გარსედინი ფორმა, რომ მაქსიმალურად შევამციროთ წინააღმდეგობის ძალა. ვიმეორებ კიდევ, რომ გარსედინი ფორმის მიუცემლობის შემთხვევაში საქმე გვექნებოდა კოლოსალურ წინააღმდეგობებთან, ჰაერის ან წყლის მასების მხრივ, რაც არ მოგცემდა საშუალებას გაგვევითარებინა დიდი სიჩქარე და ძრავასაც მარტივად გამოიყვანდა წყობრიდან. სხვათაშორის, რაც შეეხება თვითფრინავებს, ჰაერთან წინააღმდეგობის დასაძლევად და მისი მინიმალიზაციისთვის, ჰაერის წინაღობისა, თვითფრინავები თავისი მოძრაობის უმეტესი დროის შემთხვევაში ცდილობენ დაიკავონ ეგრეთ წოდებული კრეისერული სიმაღლე 9-11 კილომეტრი, ვინაიდან ამ სიმაღლეზე ჰაერი გაიშვიათებულია და წინააღმდეგობის ძალა არის მინიმუმამდე დასული. რაც უფრო მაღალ სიმაღლეზე მიმდინარეობს ფრენა, კრეისერულ სიმაღლესთან ახლოს, მით უფრო იაფია მისი ღირებულება. ну ბუნებრივია, სიმაღლის მატება უსასრულოდ შეუძლებელია, ვინაიდან გარკვეული ნიშნული ზევით ჰაერი გაიშვიათებულია, სიმკვრივე ისეთი მცირეა, რომ ფრთებს ამწევი ძალა უკვე ნამდვილად აღარ ეყოფათ. ისე სხვათაშორის გამოთვლილია, რომ ახლაც კი, როდესაც ტექნიკამ და ტექნოლოგიებამ მიაღწია ასეთ წარმატებებს, რომ საშუალება გახდა მოძრაობა წყალში, ჰაერში, წყლის ტრანსპორტში
40%, ხოლო საავიაციო ტრანსპორტში 70%-ამდე სიმძლავრეები იკარგება. სამწუხაროდ ეს არსებული რეალობა, რომელსაც ჯერჯერობით ვერ ავწდებით და ეს შესაბამისად მოქმედებს გადაზიდვის თვითღირებულებაზე. სხვათა შორის გამოთვლები ამ გარსად ინფორმის მიცემასთან დაკავშირებით, შესაბამისი ძრავის სიმძლავრეების გამოთვლას დაკავშირებით მეტად რთულია. რა თქმა უნდა, არ შეიძლება რომ ჯერ გაკეთდეს საფრენიან სამოძრაო აპარატი და მერე ჩავატაროთ გამოთვლები, ეს დამეთანხმებით სისულელ და თანხების წყალში გადაყრა იქნებოდა. წინასწარი ექსპერიმენტები ტარდება ეგრეთ წოდებულ აეროდინამიკურ მილში, სადაც ხდება ჰაერის შემხვედრი ნაკადის იმიტირება. ამისთვის გავეცნოთ შემდეგ სლაიდს. სხვადასხვა აეროდინამიური მილი, ეს სხვადასხვა ზომის მილია, დაწყებული პატარა ლაბორატორიული მილიდან, სადაც მანქანის მოდელებზე ან თვითმფრინავის მოდელებზე აკეთებენ ცდას, აი დააკვირდით ამ სურათს. ეს საკმაოდ მცირე აეროდინამიკური მილია, სადაც ხელოვნურად უშვებენ შეფერილ ნაკადს, ჰაერის არაგამჭვირვალე ნაკადს, შეიძლება ასე ვთქვათ, იმისათვის რომ ვიზუალურად დავაკვირდეთ წინააღმდეგობისთვის მის ავლას, ჰაერის ნაკადის ავლას. და დამთავრებული ამ უზარმაზარი აეროდინამიური მილით, სადაც უკვე რეალური ტრანსპორტი გადის გამოცდას. ეს საშუალებას გვაძლევს, რომ მოვახდინოთ მოდელირება ტრანსპორტის გარსედინი ფორმისა, ისეთი ფორმისა, რომელიც მინიმალურობამდე დაიყვანს წინააღმდეგობის ძალას მოცემული სიმძლავრეების შემთხვევებში. სხვათა შორის გარსედინ ფორმას აძლევენ ყველაფერს, რაც მოძრაობასთან დაკავშირებული. დაწყებული ველოსიპედისტების მუზარადებიდან დამთავრებული სარაკეტო დანადგარებით, მაგრამ მხოლოდ სატრანსპორტო საშუალებებით არ ამოიწურება არეალი. თანამედროვე არქიტექტურის გამოწვევებიდან გამომდინარე, როცა ქალაქებმა დაიწყო ვერტიკალური განვითარება მიწის სიმძლავრესთან, უკაცრავად სიძვირესთან ეს დაკავშირებული აგრეთვე, ანუ სუპერ მრავალსართულიანი შენობების მშენებლობა. აქ უკვე დიდ სიმაღლეებზე ქარის დამანგრეველი მოქმედების გაუთვალისწინებლობამ კონსტრუქციული რღვევაც კი შეიძლება გამოიწვიოს, რომ აღარაფერი ვთქვათ არასასიამოვნო რყევებზე თვით შენობის შიგნით. საჭიროა აქ მრავალი დარგის სპეციალისტის ერთობლივი ქმედება, რომ გამოთვლები იყოს ზუსტი, იმავდროულად ჩაჯდეს დიზაინისა და კომერციულ მოთხოვნებში. ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი ამის არის არაბთა გაერთიანებულ საემიროებში დუბაიში წამოჭიმული თანამედროვე არქიტექტურის საოცრება ბურჯ ხალიფა, ნაჩვენები აგერ მისი ლამაზი სურათი, რომელიც სიმაღლეში თავისი ანტენის ჩათვლით 828 მეტრს აღწევს და 162 სართულის შემცველია. ეს ჯერჯერობით სიმაღლის რეკორდია თანამედროვე ცივილიზაციაში. აქ გარსედინი ფორმა ძალიან კარგად მოხერხებულადაა გათვლილი, ისეთნაირად რომ არც ერთი მიმართულების ქარს არ შეუძლია მძლავრი ნაკადის წარმოქმნა. იგი შემოულის ამ შენობას მრავალჯერადად და ნაწილ-ნაწილ ნელდება პორცია-პორციაობით დონეების მიხედვით. ასე რომ შეუძლებელია მისი ამ ქარის ენერგიის კონცენტრირება და რომელიმე წერტილზე მისი დამანგრეველი ზემოქმედების მოხდენა. სხვადასხვა ანალოგიურ ზომებს მიმართავენ წყლის ნაკადის წინააღმდეგობის დასაძლევადაც კონსტრუქციულ ნაგებობებში. განსაკუთრებით საჭიროა ეს ნაპირსამაგრი სამუშაოების შესრულებისას, ეგრეთ წოდებულ ტალღმჭრელების, ანუ სპეციალური კონსტრუქციის ბლოკების მონტაჟისთვის, რომელთა შესაბამისი პარამეტრებისა და სწორი განლაგების შემთხვევებში წყლის ნაკადი ვერ მოახერხებს რეზონანსულ დესტრუქციულ ქმედებას და მალევე შენელდება, როგორც ეს სურაცია გამოსახული. სხვადასხვა პრობლემა აქაც იგივეა, რაც ამ ბურჯ ხალიფას მოცემული სურათის შემთხვევაში. უბრალოდ იქ არის ჰაერის ნაკადთან საქმე, აქ ჩვენ ძლავ წყლის ნაკადთან გვაქვს საქმე. ხვდებით, რომ თუ სწორი ფორმა შეურჩიეთ ტალღმჭრელებს, ამ ბეტონის კონსტრუქციებს, და ისინი განვალაგეთ
შესაბამისი საინჟინრო ცოდნის გამოყენებით ტალღები ვეღარ მოახდენს დამანგრეველ ზემოქმედებას. Უნდა აღინიშნოს საერთოდ, რომ ხახუნის ძალის თეორია, მისი პარამეტრების შესწავლა გამოთვლა დღესაც ერთ-ერთ ურთულეს საინჟინრო სამუშაოს წარმოადგენს და კვლევები ინტენსიურად მიმდინარეობს ამ მიმართულებით, მით უმეტეს, რომ თანამედროვე გამოთვლითი ტექნიკა ამის საშუალებას ნამდვილად გვაძლევს. გმადლობთ.